გაგრძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. მე მინდა შეგახსენოთ, რომ გარდა იმისა, რომ შეგიძლიათ გვისმინოთ FM დიაპაზონზე, ასევე შეგიძლიათ გვიყოროთ ჩვენს Facebook გვერდზე, რადიო არ დაიდარდო, და სულ ახლა წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის მორიგის სტუმრები: უნიჭერეს მომღერალი, ჩემ მეგობარი, უმაგრესი ადამიანი გიორგი ციკლაური გვესტუმრა. ძალიან მიხარია, ესე იგი, როგორც იქნა ჩაიწერა ახალი სიმღერა და მოვიდა ჩვენი გიო ჩვენთან, ასევე დაგვატკბობს ცოცხალი შესრულებით, და ასევე უნიჭერი შემსრულებელი და პირველ რიგში კომპოზიტორი, ასე ვიტყოდი მე, უამრავი სიმღერის ავტორი შოთო მაისურაძე. მივესალმები ჩვენს სტუმრებს, დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. გიტარაც გვაქვს, ხო, და ვიმღერებთ ახლა, ვიცეკვებთ, ვიმღერებთ გავერთობით. მადლობა მობრძანებისთვის, ჩავრთოთ მიკროფონები. საღამშვიდობის. მოგესალმები, საღამშვიდობის. როგორ განწყობაზე ხარ, საბა მეგობრებო? ჩვენიერ განწყობაზე ვარ, მე პირადად, იმიტომ ვკლავ თქვენთან ვარ სტუდიაში. მე ღირსა. გიღირსა, ეხლა რა, ახალი სიმღერა არ იყო და ვერ მოდიოდი. ერთი წელი არ ყოფილიყო, მე მგონი. ეტყობა შენ პანდემიის გეშინო და გიორგი. აუცრელი. მე არ მაქვს ხა ეგეთი გართულება, რა უშან, მეც აი ესე ავიცერი რა. ჩვენი აუცრელი გიორგი ციკლაური. გიო, რა ხდება შენ სკენაბა? საინტერესო, როგორც აღნიშნე, ერთი წელია ვერ მოაღწია აქამდე. ანუ ეს ერთი წელი მუშაობდი იმ ახალ სიმღერაზე, რომელთაც დღეს გვესტუმრებ. რაღაც ერთი წელი არა, მაგრამ არც არაფერი უკლია. ლად არა, მაგრამ რაღაცა ახლოს ვარ. ანუ გაიწელა ეს თემა. გაიწელა, ძალიან გაიწელა. Ну, ალბათ რეგულაციების და პანდემიის ბრალიც არის, ხო, ეს ყველაფერი? ეგეც ნაწილობრივ, და ის, რომ რაღაც ხანმე არ მეცალა, ხან შოთოს არ ეცალა, ხან ჩვენ სირას არეცალა სტუდიაში, და აქედან გამომდინარე გაგვეწელა ეს სიმღერა. მაგრამ ნუ მთავარი ის არის, რომ მთავარი შედეგი მივედით. და როგორც იქნა ჩაიწერა სიმღერა? ხო, როგორც იქნა ჩაიწერა სიმღერა, და ნუ ყველაზე ჩემთვის ყველაზე მთავარი ის არის, რომ ანუ ეს სიმღერა სრულიად განსხვავებული ჟანრის არის. შემოქმედებაში კი. და რა ვიცი, მე გავაროკმენეთ გიორგი, გავაროკმენ, ხო, ოდნავ. იმას გავართვი თავი, არ ვიცი, მაგრამ ნუ ამას მერე მგონია, რომ შენ თავი ვერ გაარცვა, იმიტომ რომ უმაგრესი ვოკალური მონაცემები გაქვს, როგორ ამბობენ ხოლმე მუსიკალურ კონკურსებში, რომ იღებენ მონაწილეობას, და იქ ჟიურის წევრები რო არიან. აი, უმაგრესი ვოკალი გაქვთ, არა, მართლა, იმიტომ რომ ცოტა მეტი ემოცია მომეწონა. მე მინდა აღნიშნო, რომ ერთ-ერთი გამორჩეული სტუმარი ხარ ჩემი გადაცემის, იმიტომ რომ ჩემს გადაცემაში ღერს ხოლმე ცოცხალი შესრულება, როცა მომღერლები გვსტუმრობენ, და მართლაც გამორჩეული შესრულება იყო სიმღერის, მაინც მეყარხარ ლაივში, იმიტომ რომ როცა შემდეგ ეს YouTube არხზე აიწურთა შენი ნამღერი, მიხვდი ძალიან ბევრი ადამიანი გადაცემის დასრულების შემდეგ, იგივე ჩემი მეგობრებიც, რომელსაც შენ არიცნობ ალბათ, მეკითხებოდნენ, რომ ეს მართლა ლაივი იყო, ეს ცოცხალი შესრულება იყო, ასე რომ მიხარი, ეგ აქამდე არ გითხო. ეხა თამე რო შეგაქებ ხო, გაზრდილი ხარ, გაზრდილი. არა, მართლა ძალიან კარგად შეასრულე, და დღეს ხო, და ეხა დღეს რა არის? დღეს ეხა შოთომ რაც უნდა, დღეს შოთომ რაც უნდა დაუკრას, და ანუ ცოცხლად ვიმღერო 10 ტონით მაღლა. ანა მოვდიოდით გზაში, ჩხუბობდით, რომ ანუ არ არანერად არ წებს ტონალობას, და ის რატო შოთო, რატო? იმიტომ რომ სიმღერა რა ტონალობაში წიწერება, იმ ტონალობაში უნდა გაჟღერო. იმაზე მაღლაცი ეხლა მეგონი. არა, ამაიცა სტუდიაში ხა ძალით ამღერეთ მაღალ ტონალობაში. ხო, აი რაღაცას მიჩალიჩებს ესე. არაფერს არ უჩალჩე, მე გარწმუნებული. ჯერ მითხარით, რომელ სიმღერას ვღერის ლაივში? სანამ ახალ სიმღერას დავა ლაივში მღერის, სხვა შორის თქვენს ბაზაში არის და აქ დაპრემიერა და თავის დროზე ეს სიმღერა, გამიაპრილდი, ქალბატონ ნელი მანჩხაშვილის ტექსტზე შეუქმენია სიმღერა. აპრილში არის ხოლმე საკმაოდ აქტუალური ეს სიმღერა. ხო, და ესეთი რომანსის ტიპის სიმღერა, და სხვა შორის ჩემთვის გამორჩეული სიმღერა, ჩემს შემოქმედებაში ერთ-ერთი გამორჩეული. გიოს შემთხვევაშიც გამორჩეულია, როგორც აღნიშნა, ეს სრულიად ეს ახალი სიმღერა, ანუ ახალი ჟანრია, ხო? რამდენიმე სიმღერა მაქვს ახლა მე დავშათ ჩემს რეპერტუარში, და რო დაუკვირდე, ყველა არის სულ სხვადასხვა ჟანრის რა, აი რაღაცა ერთმანეთს არც ერთი არ გავს რა, და კაი, ერთმანეთს არც ერთი არ გავს, მაგრამ შენთან რომელია ყველაზე ახლოს? აი ჟანრს გულის ხო, ფეხა რაღაცა სიმღერებზე არ მინდა ვისაუბროთ, მაგრამ გაგეცინოს, მაგრამ ანუ ვერ ვიმღერებ იმ სიმღერას, რომელიც არ მომწონს და რომელიც ჩემამდე არ მოვახო. ჟანრი ვიგულისხმე, თორემ ეს ის რასაც ვერ ყველა მოგწონს. აქედან გამომდინარე ხა
რაღაცნაირად ყველა, ანუ თითქოს ყველა ჟანრში კომფორტულად გრძნობ თავს. ანუ რასაც ვერი. არა, ამბიციური განაცხადი. უნივერსალია. არა, ხო, აი რაღაც ამბიციურად არ გამომივიდეს, მაგრამ ვერ გამოვყოფ ვერც ერთ ჟანრს, რა, რა ვიცი. კარგი, ესე იგი დღეს შევასრულებთ სიმღერას გამი აპრილდი. კიდევ ერთხელ შევახსენოთ რადიო მსმენელს, რომ მუსიკის ავტორი შოთო ბაიცურაძე გახლავთ. და არანჟირება ვის ეკუთვნის? არანჟირება ჩაწერა როიალის პარტია ცირაბზიშვილი. ეხლა ცირასთან არის გაკეთებული. და ჩემი სიმღერების უმრავლესობა საერთოდ ცირასთან გაკეთდება. ჩემი ცირა კომინდა მომიკითხო კი დიდი სიყვარულით. და რა ვიცი, მე მგონი მე და შენ ჩხუბობთ ხოლმე, ვის უფრო მეტად გვიყვარს. არა, მე უკვე ვიცი, რომ მე უფრო მიყვარს, ამიტომ. ეგ არ დაიჯერო ეხლა. არა, კარგი, ხა პირდაპირ ეთერში მანდილი არ გვაქვს. როგორმე დაგიჩმობ. აი რო წახვალ რომ მორჩება განაცემა, მე დანარჩას მე ვიტყვი. მე ისევ და ისევ მინდა აი ამ ახალი სიმღერის თემას დავუბრუნოთ ახლა. როგორი ისტორია აქვს ამ სიმღერას? რო აი ახალ სიმღერაზე შოთო. ანუ ერთი წელიაო ამ სიმღერაზე მუშაობ, ცოტა მგონი კარგად უნდა ისმოდეს. კი, ესე იგი ამ სიმღერის ისტორია შემდეგნაირია. ქალბატონი ნანა ბადუაშვილი მიკავშირდება Facebook-ის საშუალებით და მისგან წამოვიდა ეს იდეა, რომ მის ტექსტზე დაწერილიყო სიმღერა, რომ მუსიკა, რომელსაც მე დავწერდი და იმღერებდა ბატონი გიორგი. ხო. და ეს ქალბატონი ნანას თანადგომით შეიძლება. ანუ თქვენი გულშემატკივარი უფრო იყო ქალბატონი ნანა თუ გიოსი თუ? არა, მე მგონი ერთობლივად, იმიტომ რომ აი რაღაც მე დამიკავშირდა და გიორგი ყავდა მიზანში ამოღებული, შესაბამისად ალბათ ერთობლივად. და ასე მოხდა ამ სიმღერის შექმნა. შემდეგ რა თქმა უნდა, გიორგიზე მორგება, ტექსტის ცოტა რედაქტირება, ცოტა მუსიკის რედაქტირება, ცირასთან მიტანა და მინდა ვისარგებლო შემთხვევით ყველა მუსიკოსს გადაუხადო მადლობა, ვინც მიიღო პროექტში მონაწილეობა. თითქმის ცოცხლად არის სიმღერა ჩაწერილი. Ну, რა თქმა უნდა, ცოცხალი ინსტრუმენტებია. კი, ცირას რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა არანჟირებისთვის და სტუდიისთვის და მასტერ ყველაფერისთვის აბსოლუტურად. შაკო ღელეყო არის ასეთი გადასარვე მუსიკოსი, ბას-გიტარისტი. მან ჩაწერა ბასი, ну, თქვენმა მონამორჩილმა ჩაწერა გიტარა და დანარჩენი უკვე ცირა მიჯადოქრა ყველაფერი. გასაგებია. და ამ პროექტზე ფაქტურად მუშაობთ უკვე თვეებია, ხო? როგორც მე. ზუსტად 5 თვე. 5 თვე. დიახ. და შოთო, შენს პროექტებს საერთოდ ახასიათებს ხოლმე ვიდეო რგოლების გადაღება. Ну, ადრე ყოველ შემთხვევაში ასე იყო რეგულაციებამდე და ამ სიმღერაზე რაც შეეხება ამ სიმღერას, გავთქვა საიდუმლო? ანუ მეორე ვარიანტი იწერება ამ სიმღერის იმედია ჯვარს არ გვაცვავენ, ხო, რუსული ვარიანტი. არა, მოვიდა ჩემამდე. კი, კი, ინფორმაცია. კონკრეტული პროექტი და მისთვის და ასე რომ ნუ გაგვიწყრებით. აი, მე რატო ვინ უნდა გაწყრას? ვინ უნდა გაბრაზდეს? რუსული ვარიანტი იწერება და კლიპიც იწერება. მე ხალხის მე მინდა აღნიშნო, რომ მე რუსული სიმღერები ძალიან მეყვარდა, რუსული ესტრადა, მე რუსული ესტრადას გავიზარდე. ხო და სხვათა შორის როცა ჩემი ეხა რატომღაც ისევ ჩემს სიმღერებზე რომ გადავდივარ ხოლმე უბრალოდ მოკლე დავღნიშნა მე რომ ჩაიწერა და გიოს დიდ მადლობა ეს გამილამაზა ეს სიმღერა მე უკვე დავაწერინე კიდე ჩვენ როცა ეს სიმღერა ჯერ ქართული ვერსია იწერებოდა რუსული ტექსტიც კი მქონდა ამ სიმღერაზე ასე რომ აქ ცუც ვერაფერს ვერ ხო და პირიქით კარგია თუკი სიმღერა ითხოვს არის რაღაცა გარკვეული სიმღერები რომელიც ითხოვს ხო ანუ გარდა იმისა რომ ქართული ასევე შეიძლება რუსული ან ინგლისურის მოუხდეს და კარგია რუსულ ტექსტზე ვინ იმუშავა? რუსულ ტექსტზე მუშაობენ, ანუ ჯერ არ არის ისე დაკონკრეტებით რო აი კონკრეტულად. იდეა ვის ეკუთვნის რო რუსული ტექსტი მოუხდება ამ სიმღერას? მე მგონი ერთობლივად მივედით ამ იმანზე, იმიტომ რომ რაღაცა ერთ საუბარში ვიყავით. მართლა მეაქვს რუსულისკენ. ქართულიც უხდება რა თქმა უნდა, მაგრამ აი რუსულისკენაც მეაქვს რა და აი ვიდეო რგოლს რომ გადავიღებთ, მინდა რომ იყოს ორივე ვარიანტი მზად, რომ ორივე სინქრონი იყოს ქართულიც და რუსულიც იყოს. აი ესე იგი ორივე ენაზე აპირებს ვიდეო რგოლის გადაღებას. კი, კი, ორივე ენაზე რუსეთისთვის რუსულად, კონკრეტული პროექტისთვის კეთდება ეს ვიდეო რგოლი რუსეთისთვის. ანუ რუსულ ბაზარზე, ასე ვთქვათ, ხო? აი, ნუ რო შედგება, მე რა ვისაუბროთ, ეხა არ მინდა რომ ეს. მე მინდა რაღაცაი რუსული ტექსტით უფრო მესმის და ვხედო მაგას, რა ვიცი რატო, მაგრამ ეს იგი სიმღერის სახელწოდება ცამდე და ნეცა რუსულად როგორ იქნება? ნახოთ. მისაბღი როგორ არის?
Arasodes, arasodes, daivits khodghebi. Gasagebi. Vimghera kidets. Tumsa Georgis utizob da gvak, gadagvastro kho premier. Kalbatoni Nana, Nana aris kho? Dia, Kalbatoni Nana Baduashvili movikitskhot. Moisvina Kalbatoni. Ki, ki, gadasarevi poeti da unicheresi adamiani. Ano igve Nana imshobs rusul versiaze tu? Ano rusul versiaze sva imshobs. Sva, zeravis tan. Konkretulat rusi, imetom rom ikauri slengi sva aris, ikauri tanamedro სიტყვები სხვა არის, ვიდრე აქ შეიძლება ძალიან კარგად ფლობდე რუსულს, მაგრამ ეხა მოსკოვში სხვანაირად ისმინებოდეს. ანუ სლენგი ძველდება, ხო, ძალიან მალე. შესაბამისად, ჯობია რომ რუსმა იმუშაოს. ძალიან საინტერესოა ის პროექტი, რომელზეც საუბრობ და იმედია განახორციელებთ, იმიტომ საინტერესო იქნება ორივე ენაზე. გაჟღერებული ეს სიმღერა, რომელსაც დღეს მოისმენს ჩვენი მსმენელი და შოთო, შენ სხვა პროექტებზე რომ გვიამბო, თუ არის რაიმე ისეთი, რაზეც მუშაობ და შემდეგ იოს. სიმართლე გითხრათ, ამ ეტაპზე არ აქვს. აი ამ რეგულაციებიდან გამომდინარე, პანდემიიდან გამომდინარე, კი, ძალიან ბევრი სიმღერა დავწერ. აი სხვა რამე კეთე. ხო, საქმურობისგან. მაგრამ პრინციპში ესეც საქმე არ არის შენთვის, ახლა როცა ადამიანი მუსიკით ცხოვრობ, უფრო მეტი დრო გაქვს იმისა, რომ დაწერო სიმღერა. კი, კი, ეგრეა, მაგრამ ერთი მომენტია დაწერო და მეორე არის რეალიზება. გამიგეთ ისე ჭირს აქ სიმღერის რეალიზებაში რაც გულისხმობ, განაგაყიდვა. თვითონ სიმღერის რეალიზება თვითონ რა, იგივე დაპრემიერება და პრემიერებამდე ჩაწერა, შემდეგ ვიდეო რგოლიას, ყველაფერი ძალიან დიდ ფინანსებთან არის, ხო, დაკავშირებული და დიდ შემთხვევაში მომღერლებს არ აქვს სამწუხაროდ ამის შესაძლებლობა, რომ იმუშაონ თავიანთ თავზე და მე ყოველთვის ვცდილობ ხოლმე, რომ სიმღერა, აი თუ ძალიან მეგობრობ და თუ მიყვარს ეს მომღერლი, ვაჩუქო ეს სიმღერა და ჩემი მხრიდან ყოველთვის რაღაცა გვერდშიდგომა არის ხოლმე, მაგრამ მარტო ჩუქება არ გამოდის, ხო, იქ მე მთელი რიგი ისენი უნდა რა. ხო და მაქვს დაგროვილი სიმღერები, ნახოთ შეიძლება საუბარი. ანუ ამ ეტაპზე ისე თი რაღაცა გარკვეული პროექტი რომელიც შეგვიძლია რომ აღვნიშნოთ, არ არის ამ ეტაპზე. ეს სიმღერა ამას მივიყვანთ ბოლომდე, ვიდეო რგოლიც ჩათვლით და შემდეგ ნახოთ ახალი რამე დაიწყება. გიორგი, სანამ რუსულ ესტრადაზე გადაინაცვლე, ითხარი კიდევ რა სიახლეებს ველოდოთ შენგან, თუ კიდევ ერთწლიანი პაუზა გვექნება აქ მოსვლის თონდა. არა, ახლა პაუზები რაღაცნაირად აღარ მინდა, იმიტომ რომ პრინციპში ეს პაუზა შენი ბრალი არისო, იმიტომ ხო ბერდებით. თმაში ჭაღარე შემოგვერია. ამიტომ მინდა რომ რაც შეიძლება მალე გავაკეთო სიმღერები, გადავიღო რაღაც შეძლების და გვარად ვიდეო რგოლები და არ ვიცი, ნახოთ, მე ალბათ ყველა სიმღერა და ეს მთლიანად ყველაფერი მე თავის გზას ალბათ იპოვის და მოძებნის. აჰა, ძალიან კარგი. კარგი, მადლობა რომ მოხვედით. სიმღერა ცამდე, საინტერესო სახელი აქვს და შევთავაზოთ ჩვენს რადიო მსმენელებს. მე წარმატებს გისურვებ. ნუ ეხა რუსულ ეროვანი ვერსია ჩვენს ტალღაზე ვერ გაჟღერდება, მაგრამ მე დიმაქს მომასმენინემ, ხო? რატომ? მე ალბათ რუსული უფრო მომეწონება, იმიტომ რომ მე რუსულ არ დაიდარდოზე გავა და ხო, ჩემთან მანქანაში და სტორებს დავდებ. კარგად მუშაობ. ძალიან დიდი მადლობა შენ, თაკო, დიდი მადლობა არ დაიდარდოს ძალიან შემოქმედებით ჯგუფს, დიდი მადლობა კომპოზიტორს და რა ვიცი, ქალბატონ ნანას ტექსტის ავტორს და პუბლიცირას, ჩვენ ცირას და რა ვიცი, ყველა ზოგადად ვინც აი პატარაცვლილიც კი შეიტანა ამ ასე ვთქვათ პროექტში და იაქტიურე, გიო, იაქტიურე და ბევრი წარმატებები შენ ძალიან მიყვარხარ, მინდა უამრავი წარმატება გესურვო. მაინც მიყვარხარ. მაინც. და მინდა ბევრი წარმატებები გისურვო, ყოველთვის მახარებ შენი სტუმრობა და დღესაც ძალიან გამიხარ და ის რომ მოხვედი ახალი სიმღერით და დარწმუნებული ვარ, ესე იგი ერთ-ერთი ბოლო ნამუშევარი შენი სიმღერა არ მეგონა, საკმაოდ ისე ხშირად ჟღერდა ჩვენს ეთერში, ახლა იმ სიმღერას უკვე პრინციპში რასკრუტკის მხრივ ეს სიმღერა შეცვლის და მე ამ სიმღერას, ამ ახალ სიმღერას, რომლითაც გვესტუმრე, ბევრი წარმატებები მინდა უსურვო და ჩვენი მსმენელის დარწმუნებული ვარ, იმედია მოგვიწონებს. შეიყვარებს. იმედია მოგვიწონებს. დადებითაც შეაფასებ. შოთო, შენც ასევე ბევრი საინტერესო პროექტი, საინტერესო სიმღერები და
გელოდებით მოკლედ ჩვენთან. აუცილებლად წარმატება მინდა გისურვოთ და მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ საოცარ კარგ არქს, რომელზეც უსასრულოდ კარგი აურა ტრიალებს და ესე ჩვენ ტრადიციას ავიდოთ რა აკვაპერნეა. ხო, ჩვენთან აპრემიერებთ, მაგრამ აი რო დააპრემიერებთ, მე რამდენად ინტერესდებით ხოლმე, აი როგორ ითხოვს მსმენელი, უსმენ ხოლმე არ დაიდარდოს? სიმართლეს გეტყვი, არ უსმენ. ხო, არ უსმენ, კარგი. მუსიკას არ უსმენ ზოგადად. საერთოდ არ უსმენ, მარტო შენ სიმღერებს. არც შენ სიმღერებს არ უსმენ. გიო, შენ? მე აი მანქანაში რო ჩავჯდები ხოლმე მხოლოდ. Ну, ეხა ისეთ საცობები, ესე იგი საკმაოდ დიდი ხანი გისმენ. უსმენ, კარგია. თანმიმდევრობაც ვიცი რა სიმღერის მე რა მოდის ხოლმე შემიძლია გითხრა. ხო, მერე. მერე. მადლობა, მოკლედ ბევრი წარმატებები და დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი გაცემა. ვერ ვითმენ ისე ვაინტერესებს ეს ახალი სიმღერა და გიოს წარმატებები, შოთო შენ წარმატებები და დღევანდელი ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად დასასრულს მიუახლო და ჩვენი ურთიერთობა 10-მდე გაგრძელდება, რაც შეეხება ჩვენს გადაცემას. მას დაასრულებს სიმღერა გიო ციკლაურის ახალი სიმღერა სახელწოდებით 3-მდე. მუსიკის ავტორი გახლავთ ჩოთო მაისურაძე, ტექსტი ეკუთვნის ნანა ბადუაშვილს. ცოცხალი ინსტრუმენტები არის, ხო, ძირითადად ფაქტიურად, თუმცა მაინც არანჟირება ცირა ბზიშვილი და მისივე სტუდია ხომასია. გიტარის პარტია თავად შემსრულებელს ეკუთვნის. ცირა ბზიშვილი მოვიკითხეთ, ხო, და უდარდელ ტალღაზე გაჟღერდება. მოისმინეთ, შეიყვარეთ, არ დაიდარდო.